გალაქტიკაში 41,000 წლეულია. 100 საუკუნეზე მეტია იმპერატორი უძრავადაა დაკრძალული დედამიწის ოქროს ტახტზე. იგი კაცობრიობის თვითმპყრობელია. მის დაულეველ ჯართა წყალობით მილიონი მსოფლიო ჯერაც მტკიცედ დგას ცუდი ადის პირისპირ. თუმცა იგი გახსნილი გვამია. იმპერიუმის ლეშ-მბრძანებელს სიცოცხლეს მხოლოდ ტექნოლოგიის ბნელი ხანის საოცრებები უნარჩუნებენ და ყოველდღიურად 1000 ადამიანს სწირავენ მსხვერპლად, რათა ამ ერთ სულს საზრდოდ გადასცენ. იყო ადამიანი ამ დროებაში, ნიშნავს იყო ურიცხვ მილიარდთაგან უბრალოდ ერთი. ეს ნიშნავს იცხოვრო ისტორიაში ყველაზე სასტიკ და სისხლიან ტირანიაში. ეს ნიშნავს დაიბადო მარადიულ სასაკლაოზე, სადაც მწუხარებისა და ტკივილის გოდებას მშიერი ღმერთების წიცილი ახშობს. ეპოქა ბნელი და საშინელია. ნუ გეშთ და იმედს ნურსად მოელით. დაივიწყეთ ტექნოლოგიისა და მეცნიერების წალა, დაივიწყეთ პროგრესისა და განვითარების დაპირებები. დაივიწყეთ ადამიანობისა და თანაგრძნობის მოლოდინი. ვარსკვლავედში მშვიდობა აღარცად სუფევს. შორიმომავლის ქუშ-წვდიადში მხოლოდ ომია.